გულაძის მიერ შესრულებული აზუჩენას პარტია დამატყოვებელი იყო. ასიაფასებს New York Times-ი ქართველი მეცო-სოპრანოს დებიუტს ვერდის ქალაქში. იტალიაში, პარმის ფარნეზეს თეატრში ტრუბადურის პრემიერა შედგა, სადაც აზუჩენას პარტია ნინო სორგულაძემ შეასრულა. ტრუბადური ფრანგული უიშვიათესი კრიტიკული რედაქციის მიხედვით დაიდგა, იგი იტალიური ვერსიისგან მრავალი დეტალით განსხვავდება, აღსანიშნავია, რომ მასში დამატებულია 20-წუთიანი საბალეტო ჩანართიც. საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ, ჩვენი სტუმარია ქართველი მეცო-სოპრანო ნინო სორგულაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან მოვლენაზე უნდა ვისაუბროთ. სხვადასხვაგვარად ცნობილია, რომ პარმის მაყურებელი საოპერო სამყაროში განსაკუთრებული სიმკაცრით გამოირჩევა და ისიც წავიკითხე, რომ ძალიან ბევრი შემსრულებელი თავს არიდებს და უარს ამბობს სწორედ პარმაში გამოსვლას. სანამ შეკითხვას დავსვამ და სანამ გთხოვთ, რომ თქვენ შეაფასოთ თქვენი დებიუტი, მანამდე რამდენიმე ციტატა მინდა და კრიტიკიდან რამდენიმე წინადადება წავიკითხო იმისთვის, რომ მაყურებლისთვისაც უფრო მეტად გასაგები იყოს, რაზე და ვიზე ვსაუბრობთ. ნინო სორგულაძე დიდებული ანტიაზუჩენაა და სრულყოფილებამდე ახდენს პერსონაჟის განსახიერებას სტილიზებული სიმღერითა და ჟესტიკულაციით. ნინო სორგულაძე ელეგანტური და დახვეწილი აზუჩენაა, თბილი, ერთგვაროვანი და ხავერდისებური ხმით, რომელიც ყოველთვის და სრულადაა დამორჩილებული საშემსრულებლო მოთხოვნებს. ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ ძალიან კარგი შეფასებისა, რომელმაც მცირე, მაგრამ საკმარისი იყო, რომ სიამაყის გზნობა. მორიდებულა საგოლეთო ყველა. მოდი, უნდა ვილაპარაკოთ. ვისაუბრეთ? კი, თამამ. არ გამოვა. მოდი, ამ ძალიან მნიშვნელოვანი დებიუტის შესახებ ვისაუბროთ. მე მაინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ? კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყველას უსურვებ ბედნიერ დილას და დღეს და დღის გაგრძელებას. როგორც ხედავ, თქვენ აქ უკვე სახალხო განწყობა გაქვთ და მეც გადმომედო. ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი, არ ჩვენი სტუმრები გყავდათ მანამდე და მიხარია, რომ მე ესტაფეტა, ასე ვთქვათ, მაქვს და სიამოვნებით გეტყვით, რომ ჩემთვის, ჩემს ცხოვრებაში, აი მართლა გულწრფელად გეტყვით, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა. ყველანაირი გადამეტების გარეშე, იმიტომ რომ პირველ რიგში იმიტომ რომ პარმა ეს არის საოცნებო ქალაქი, ყველა იმ ადამიანს ვინც საერთოდ ვისაც შეხება აქვს ოპერასთან, მით უმეტეს ვერდისთან, იმიტომ რომ ვერდის ქალაქი ეს არის ქალაქი, სადაც ყველაფერი გაჟღენთილია მისი სურნელი, ვერდის მუსიკის თითქოს ის იქ დღემდე იმყოფება, თითოეული მისი მაცხოვრებელი, ქუჩა, ქალაქი, ყველაფერი გაგონებს და თითქოს ესეა გაკეთებული და ისინი მთლიანად ამაზე არიან აწყობილები. კონკრეტულად არის თეატრი, მაგრამ არის ასევე ფესტივალი, რომელიც ტარდება ყოველ წელიწადს, ეს უკვე ძალიან დიდი ტრადიცია და ჩემთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პატივი იყო უკვე მეორე ამ ქალაქში ყოფნა, მაგრამ პირველად ფესტივალზე და ჩემთვის იყო დებიუტი პარტიაში, თან მით უმეტეს არა იტალიურ ვერსიაში, არამედ ეს იყო მსოფლიო პრემიერა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პარიზული ფრანგული ვერსიით. და ძალიან საინტერესო იყო და ცოტა უჩვეულო, იმიტომ რომ ყოველას ყური გვაქვს მიჩვეული ცნობილი სტრი დე ლა ვამპა, იტალიურად სულეთ სხვანაირად ჟღერს ფრანგულად. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ უჩვეულო ასევე. ფესტივალზე, კონკრეტულად ამ ფესტივალზე 6 კონტინენტიდან ჩამოვიდა მაყურებელი, პლუს მსოფლიო კრიტიკაც, რომელიც თქვენ ხამნარიდან წაიკითხეთ. ანუ ყურადღების ცენტრში მოხვდა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ესე იგი ფესტივალმა გადაწყვიტა, რომ ბიუჯეტი ყოფილიყო საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ მოიწვია ესეთი დიდი რეჟისორი, როგორიც არის რობერტ ბობ იგივე უილსონი, რომელთანაც მე არასდროს არ მქონია შეხება სამწუხაროდ და მე ხვდა წილად ეს უდიდესი ბედნიერება, რომ მათ ამირჩიეს. ესე იგი აქ ამ შემთხვევაში შემადგენლობას წყვეტდა თვითონ რეჟისორიც, იმიტომ რომ ეს ყოველთვის თვითონ უშუალოდ იღებს მონაწილეობას ამ ყოველივეში. დიახ, ის არის დღევანდელობის ავანგარდში, ერთ-ერთი ეს მთელმა მსოფლიო პრესამ აღიარა მსოფლიო ავანგარდში, როგორც არტისტი. მოდით მოკლედ რომ უთხრათ მაყურებელს ვიზია საუბარი, ბევრმა რა თქმა უნდა იცის, მაგრამ ვინც არის ის, მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და მე ამას შემოვნებით გავაკეთებ. მაესტრო რობერტ უილსონი დღესდღეობით არის 77 წლის, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ის აბსოლუტურად ეს არ ეტყობა მის ენერგეტიკას, მის ძალას და იმ რეპეტიციების საოცარ, ასე ვთქვათ, დროს, იმიტომ რომ 12 საათი მიდიოდა დაახლოებით დღეში. ადამიანი 12 საათი, მაგრამ ჩვენ აქედან 6 დანარჩენ მიმანსი მუშაობდა. მიმანსი არტისტები, რომლებსაც არ ქონდათ დასვენების დღე თითქმის პრემიერის დღემდე. მაგრამ უნდა გენახათ, რა ბედნიერები იყვნენ, რომ ისინი ჩართულები იყვნენ ამ ყოველივეში. მოხდა ისე, რომ ამ დადგმაში მთავარი ფიგურა დრამატურგიულად იყო სწორედ აზუჩენა, რაც ყოველთვის არ ხდება. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ამავე დროს ძალიან დიდი სიხარული. დადგმა იყო განსხვავებული, მინიმალისტური,
ვიტყოდი სიურეალისტური და თქვენ ახლა ხედავთ ზუსტად თუ აჩვენებთ ნაწყვეტს, რომ ჩვენ ქონდა საოცარი გრიმები, ჩვენ ქონდა საოცარი ძალიან საინტერესო კოსტიუმები, გრაფი დე უნდა გავდა, მე მგონი სადღაც მეფისტოფელს, სადღაც დრაკულას, მე ვგავდი მალეფისენტას ან დედინაცვალს ფიფქიას, ჩემთვის ძალიან უჩვეულო ეს ორი ქრა, ეს საოცარი მაკიაჟი. ფაქტიურად ის გვეუბნებოდა, რომ მას არ ჭირდებოდა ბევრი ჟესტიკულაცია, რაღაც გარკვეული პოზები, რომელიც შენელებული კადრით გადადიოდა. თითქოს წამიერად ერთ წამში იყო მთელი სამყარო ჩატეული, თითოეული ეს თუნდაც ხელის მოძრაობა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს აღნიშნავდა და ჩვენ თითოეულს უნდა გაგვეთავისებინა ეს მოძრაობა და ჩვენივე რეჟისურა შეგვეფნა, ჩვენ თვითონ აგვიხსნა ჩვენი თავისთვის და შემდგომ აყურებისთვის თუ რას ნიშნავდა თითოეული მათგანი და ეს რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო, მაგრამ ჩვენ თავიდან დიახ და მას აქვს ძალიან, ის არ არის მხოლოდ რეჟისორი, ის არის სკულპტორი, ის არის მხატვარი, ის არის ასევე დამთმელი გამნათებელი, ის არის დიზაინერი, მისი ნამუშევრები ლურში იყო გამოფენილი არაერთხელ, ბიენალეზე მან ოქროს ლომი აიღო, იგი არის ძალიან ბევრი ქვეყნის ასე ვთქვათ დოქტორანტი, იგი არის ასევე თანამშრომლობს წლების მანძილზე ლიბესკინთან, ასევე ახლახანს ლედი გაგასთან ერთად გააკეთა ძალიან საინტერესო პროექტი, ის აცოცხლებს ნახატებს და ამას ქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება, თვითონ ლედი გაგაზე მოახდინა მან ძალიან დიდი შთაბეჭდილება, იგი განუწყვენლად ტიროდა სხვა შორის ამ შოუს დასრულების შემდეგ. იმდენად დიდი ემოციები გამოიწვია მასში, ასევე ბრედ პიტთან, ნუ ბარიშნიკოვთან, უამრავ ძალიან დიდ არტისტთან და მას ასევე აქვს ნიუ-იორკში თავისი სკოლა, სადაც არის მისი ნაწარმოები, მხოლოდ წელიწადში ერთხელ იქ იკრიბება დაახლოებით 10 აკრია, ასობით ადამიანი მთელი მსოფლიოდან და იქ ხდება საოცრებები და ისინი ის ამბობს, რომ ჩვენ არ გვაქვს პასუხები ჩვენს ამთ კითხვებს და ჩვენ მოგვიწია თავიდან სწავლა სიარულის, ჩვენ მოგვიწია თავიდან სწავლა დგომის, იმიტომ რომ ყველაფერი რაც ხდებოდა სცენაზე იყო აბსოლუტ არანატურალური. თვითონ რაც შეეხება სადაც დადგმა მოხდა, აირჩა სწორედ ფარნეზეს თეატრი, სადაც მე-17 საუკუნის საოცარი ვიტყოდი შენობა, სასახლე, სადაც დიდებულები ადრე მე-17 საუკუნეში ქორწინებებს აკეთებდნენ, აქ კი ჩვენი სცენა იყო და მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი იყო ძალიან ექსკლუზიური, ძალიან ელიტური, იმიტომ რომ მხოლოდ 500 სკამი იდგა თვითონ სპექტაკლზე და ჩემთვის ძალიან უცნაური და განსაკუთრებული იყო და 6 სპექტაკლი ჩატარდა, სხვა შორის წინასწარ უკვე გაყიდული იყო ბილეთები და ყველა იყო ანშლაგით და ასე ვთქვათ, ეს იყო საოც, მართლა საოც. გალა კონცერტზეც მიიღეთ ხო ნინო თქვენ მონაწილეობა? ვერდის 205 წლის იუბილეს. დიახ. ეწუნებოდა ეს კონცერტი. ჩვენ აღვნიშნეთ ზუსტად, რომ მაყურებელი არის ძალიან განსაკუთრებული. ეს მართლა სიმართლეა, ეს უბრალოდ არანაირი გადამეტება ამაში არ არის და მე თქვენ გეტყვით, აი ელემენტარულ მაგალითს. დაუშვათ მომღერალი გამოდის სცენაზე პარმაში და ნუ ის მღერის არასწორ ნოტს, ან უბრალოდ ოდნავ დაუდაბო და ან სიტყვა შეეშალა, ან რაღაცა მოძრაობა გააკეთა, ესეთი რაც არ მოეწონა პარმის მაყურებელს. შეიძლება წამოვიდეს პომიდორი, შეიძლება საშინელი შეძახილები, ასე რომ მართლა ასეთი რეაქციაც არ არის. აქ არის უმკაცრეს, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ხალხი ზრდებოდა პარმიჯანელები, როგორც იტალიელი ბეძახიანები, ანუ პარმელები ზრდებოდნენ თვითოლ ამ ოპერაზე. მათ არის ესეთი ჯგუფი მოყვარულთა, რომელთა თვითოლ სახელები, მათი დაბადების სახელები შეცვლილია ოპერის სახელებით. თვითონ ზოგს გვია აიდა, ზოგს გვია ოტელო და ვიცი რომ უხარის წერილები მისვლიდა ძალიან ჩემ კოლეგას და სადაც წერია რომ შეგეშლება არ ამდა მერე ნახავ რაც მოგივა. მოკლედ სადღაც მოძალადებად არ მინდა აღიქვან, მაგრამ ვიცი ძალიან მკაცრად ცდილობენ დაიცვან ეს ყოველივე და აქედან გამომდინარე პარმაში სიმღერა ვერდის ეს არის უდიდესი პასუხობა და თუ რა თქმა უნდა ნუ ერთ მაქნას და წარმატებით მიდის ეს უკვე ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე დარწმუნებულება რომ კიდევ ბევრ საინტერესო ამბობს მოგვიყვებოდი 2018 წლის შეჯამებას უკეთესად გავაკეთებთ, მაგრამ ამის ჩვენ კიდევ გვექნება დრო, დღეს შეიძლება არა, მაგრამ კიდევ აუცილებლად გვექნება. მადლობა, წარმატებას გისურვებ 2019 წელი, მინდა რომ ფონდზე უნდა რა თქვა, აუცილებლად. კი, აუცილებლად. ამით დავასრულოთ საქონმოქმედო ფონდი ნატურის ხარ, რომლის დამარცხებელი ხარ. მე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა დავაანონსო სწორედ თქვენი ეთერზე და მინდა რომ თქვენც ამის მოწმეები იყოთ. მე გამიჩნდა ესეთი იდეა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ახალ წელს ფონდმა გააკეთოს მნიშვნელოვანი აქცია.
Да, мы да укажете, чем с мегобрепс, чем с партнером, сам чем твоеши сокар что DBC. Да, мы когда утро как это сикет из бара тебе, мы да укажете, чанда тут сам министр, смат кого мы пос сиеби, ой лазеше чуро були ужахеби, что он лапарек мутсходзе, ну и сарис браушули у меня ужахеби, но мы сейчас ходу да тасикула опт. Да, аут баушеби, а себе шемано пиреви. Да, а сарис аси сама си отхаси ужахи. Сан, магари амбар. Чем когда утсет, аслариан и ваучереби си не мюрен аптиакши, да ше идзенец, амлепс. Салиан диди мадлоба, Нино, диди бодиши. Диди бодиши, ам тема саусебат галам, зелеп, ме дарц муне болевар, сахат о супра, скан сако требу тухтеба, бадагонис, скриала. Но да, ми там куинда гаду мог цет сачукрат. Салиан диди мадлоба, чем ты салиан мишовани, ром, эс акция дайцеба, да, ме дарц муне болевар, тели сак Картошка мортеба, сикет из паратис. Аутсилема. Чуен залием бе урадом мест, а уехмарам. Чуен чао, что Диди, мать, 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 мать,